ქუთაისში გენდერული საბჭოს ორგანიზებით თემაზე 2013-დან 2016 წლამდე სამწლიანი მუშაობის შედეგები, გამოწვევები და მომავლის პერსპექტივები საანგარიშო შემაჯამებელი კონფერენცია გაიმართა. კონფერენციაზე გენდერული საბჭოს წევრებმა დეტალურად ისაუბრეს 3 წლის მანძილზე განხორციელებული პროექტების შესახებ. ეს იყო საკმაოდ აქტიური სამწლიანი მუშაობა. ყოველთვიურად ვიკრიბებოდით საკონსულტაციო საბჭოს წევრები, მუშავდებოდა სხვადასხვა წინადადებები. ჩვენი პრიორიტეტი იყო და შეგვიძლებოდა თვითმართველობასთან ერთად გაგოხორციელებია პროექტები და ეს მოხერხდა. სამწუხაროდ ერთი პროექტი ჩაგვივარდა მხოლოდ, თუმცა მეოთხე პროექტი, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ ამჟამად, ვფიქრობ, ყველაზე განსხვავებული და გამოკვეთილი იქნება, რადგან უკვე თეატრი დაიწყებს აცნობებს საზოგადოებას, იგივე ბაღებში დაიწყებენ ისინი საქმიანობას და სპექტაკლის და ესეთი მხიარული თვალსაზრისით მიაწოდებენ იმ ინფორმაციას, რის სიმიწოდებაც ჩვენ ვერ შევწელით ტრენინგების თვალსაზრისით. ზოგადად იყო არაერთფეროვანი, რა თქმა უნდა, იყო პრობლემებიც, მაგრამ საბოლოოდ გვაქვს შედეგი იმისა, რომ სამი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა და ყველაზე დიდი შედეგი ის არის, რომ სტუდენტები საკმაოდ გააქტიურდნენ ამ თვალსაზრისით. აღნიშნა გენდერული საბჭოს წევრმა თეონა გოგიშვილმა. კონკრეტულად თუ რა პროექტები განხორციელდა, ამის შესახებ გენდერული საბჭოს თავმჯდომარე ირმა პეტრიაშვილმა ისაუბრა. მან ასევე ანგარიშის დროს რამდენიმე პროექტიც გამოყო. გენდერულმა საბჭომ თვითმართველობასთან ერთად განახორციელა რამოდენიმე პროექტი, გამოყოფა, ეს არის საზაფხულო ბანაკები, რომლებიც მოეწყო ახალგაზრდა სპორტსმენებისათვის, სადაც მათ ჰქონდათ როგორც შემეცნებითი საგანმანათლებლო ტრენინგები, ასევე მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ზიარებოდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესს. ეს იყო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში გადამზადება გენდერული კუთხით თანამფაგის თანამშრომლების. ეს იყო კონფერენცია, სადაც ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტი იყო ჩართული. სტუდენტებმა ამ კონფერენციის მუშაობაში მიიღეს აქტიური მონაწილეობა. დღევანდელ კონფერენციაზე მოწვეული იყო ქუთაისის მერი შოთა მურღულია, იმერეთის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე და საკრებულოს თავმჯდომარე დავით ვალი, რომლებიც დაუდგენელი მიზეზით კონფერენციაზე არ იმყოფებოდნენ, ხოლო ქუთაისის მერიის რამდენიმე წარმომადგენელი კონფერენციას ესწრებოდა. ერთ-ერთი იყო ქუთაისის მერიის ეკონომიკის განვითარებისა და ადგილობრივი ქონების მართვის სამსახურის უფროსი პაატა კლდიაშვილი, რომელმაც მერიასა და გენდერული საბჭოს თანამშრომლობაზე ისაუბრა. საკრებულოსთან არსებობს უკვე 3 წელია საინტერესო პროექტი განახორციელა. ამ შესახებ დღესაც იყო აქ საუბარი, თითოეული ამ პროექტის შესახებ, თითოეული განხორციელებული აქტივების შესახებ. საკმაოდ აქტიური გუნდი არის, ორი კარგი საქმე, კარგ საქმეს უდგენს სათავეში და მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც გააგრძელებენ თავიანთ აქტიურ საქმიანობას. დღევანდელ კონფერენციაზე გენდერული საბჭოს წევრებმა სამომავლო გეგმებზე და განსახორციელებელ პროექტებზეც ისაუბრეს.